გადაცემა საქმე დაბრუნდა ეთერში. დღეს უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციებზე ვსაუბრობთ. ეს არის უახლესი კვლევა, რომელიც თბილისის ბანკის აისეტის კვლევითი ინსტიტუტისა და ფორსეტის ერთობლივი პროექტის შედეგია. ძალიან საინტერესო მონაცემები გვაქვს გასული წლის განმავლობაში. 2017 წელს საქართველოში უძრავი ქონების ბაზარი მნიშვნელოვნად არის გააქტიურებული და უძრავი ქონების გაყიდვების ჯამურმა რაოდენობამ 98609 ერთეული შეადგინა. აღსანიშნავია, რომ უძრავი ქონების ბაზარი არის გააქტიურებული წლის განმავლობაში, ანუ 4-ვე კვარტლის განმავლობაში. ასევე ძალიან საინტერესოა ის, რომ გაყიდვების მაჩვენებელი არის გააქტიურებული როგორც თბილისში, რომელსაც ზოგადად გაყიდვების ჭრილში 40%-ზე მეტი უჭირავს, ასევე შეინიშნება გაყიდვების მაჩვენებლის ზრდა ასევე მცხეთამთიანეთში, რა თქმა უნდა, აჭარის რეგიონში და ასევე ქვემო ქართლში, თუ არ ვცდები. ძალიან საინტერესო კვლევას გვაცნობს აისეტის კვლევითი ინსტიტუტის მკვლევარი ლიკა გოდერძიშვილი. 2017-139-139 2018-139-139 ჩვენი ტელეფონის ნომრებია. შემოგვიერთეთ გადასამშლობისას. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრებების მოსმენა. ლიკა, მოდი გავაგრძელოთ ფასების თემა. ფასების თემა არის ძალიან საინტერესო. თქვენ გადასამის პირველ ნაწილში აღნიშნეთ, რომ საერთო, ასე ვთქვათ, დინამიკა გვიჩვენებს, რომ ფასების კლება შეინიშნება. თუ გაქვთ კონკრეტული მონაცემები რამდენით და ასე ვთქვათ ტენდენციასაც შემდეგ უკვე მივუყვეთ. მოდით უკვე ფასების ჭრილში უძრავი ქონების ბაზარი. აქ წეგანაც აღნიშნე და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მიწოდების ზრდა აღენიშნება ბაზარზე. გააქტიურებულია თვითონ ბაზარი იმ მხრივ, რომ კონკურენცია იზრდება. ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს ბაზარს, რომ დაარეგულიროს ფასები, წავიდეს უკვე წონასწორობისკენ და უფრო ნაკლები ფასები მივიღოთ, როგორც გასაყიდ უძრავ ქონებაზე, ასევე გასაქირავებელ უძრავ ქონებაზე. მოდით ეხლა ჩავშალოთ სათითაოდ ეს განხრები, ასე ვთქვათ. ჩვენ ინდექსს თუ დავხედავთ, რომელიც 0-დან 1-მდე განისაზღვრება, სტანდარტიზებული ინდექსია ჩვენი ინდექსი, კვლევის ინდექსი, რაც ყველანაირ ხარისხის გავლენას და ასე ვთქვათ ყველანაირ გავლენას ასახავს, რაც საშუალებას გვაძლევს რეალური ფასები ავსახოთ და რეალურად ვნახოთ დინამიკა ფასების როგორ მიდის. 17 წლის კვარტლები რომ განვიხილოთ, ვნახავთ, რომ ყველა კვარტალში გვაქვს კვლება სხვა თან შედარებით, თუმცა ძალიან მცირე ზრდა გვაქვს მეოთხე კვარტალში, რომელიც რეალურად სეზონურობას ახასიათებს და ხშირი მოვლენა, რომ დააკვირდეთ სხვადასხვა წლის მონაცემებს, ნახავთ, რომ ბოლო კვარტალში ყოველთვის ოდნავ იწევს ხოლმე ფასები. ეს ბაზრის მახასიათებელია, ამიტომ აქ განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ვხედავთ. უბრალოდ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ინდექსის კლება საკმაოდ მნიშვნელოვანია 4-ვე კვარტალში. რაც შეეხება უკვე ფასებს და რეგულაციებს ფასებთან მიმართებაში, ეს ლარში და დოლარში რაც შეეხება, ჩვენ ვიცით, რომ მესამე კვარტლიდან ივლისიდან, თუ არ ვცდები ზუსტად რიცხვი არ მახსოვს, მესამე კვარტლიდან გვაქვს ახალი რეგულაცია ბაზარზე, რაც გულისხმობს, რომ გასაყიდი უძრავი ქონების ფასები და გასაქირავებელი უძრავი ქონების ფასები უნდა იყოს გამოსახული ლარში. ეს რეგულაცია ფაქტობრივად საშუალებას აძლევს ჩვენს ვალუტას უფრო სტაბილური იყოს, უფრო დარეგულირდეს და მართლაც აი ამ ტენდენციის ასახვას ვნახულობთ ჩვენი ლარის მოძრაობაში და ფასების მოძრაობაში. ფაქტობრივად ლარში გამოსახული ფასები საკმაოდ სტაბილურ ტენდენციას ინარჩუნებს 2017 წლის განმავლობაში 4-ვე კვარტალში, ხოლო შედარებით ცოტათი მერყევია დოლარში, რაც ასევე გამოწვეულია თვითონ ვალუტის ცვალებადობიდანაც, რომელიც ასევე იცვლებოდა, ასე ვთქვათ, არ იყო სტაბილური და ამასაც შეიძლება დავაბრალოთ. შეგვიძლია ნახოთ ფასების მიხედვით აღნიშნული კიდევ ძალიან საინტერესო საშუალო ფასი როგორია, თუმცა კიდევ ერთი მსმენელი გველოდება ხაზე, მოდი მასაც მოусმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ფასებზე. მოგესალმებით, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. ერთი შეკითხვა მაქვს, თუ ჩატა დაკვლევა აი კერძო სახლებთან მიმართებაში, ანუ კერძო სახლებთან. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო თუ მოხდა თქვენს კვლევაში კერძო სახლები. საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ მე გამომჩა, არ აღმინიშნავს სხვა თემებზე ვისაუბრე. ჩვენი ინდექსი მოიცავს საცხოვრებელ სახლებს, აბსოლუტურად ყველანაირ საცხოვრებელ სახლს. ამას შედის კერძო სახლებიც, ახალაშენებული სახლებიც, რომელთა რაოდენობა ძალიან დიდია ბოლო პერიოდში. თუ თვითონ კიდევ ერთხელ დავუბრუნდები ბაზრის აქტიურობის თემას და ტრანზაქციებს, აქ ნახავთ, რომ ტრანზაქციები, მიუხედავად იმისა, რომ ტრანზაქციების რაოდენობა
საკმაოდ გაზრდილია 5%-ით 5%-იანი ზრდა გვაქვს. ნახავთ რომ თვითონ ფართობი ამ ახალაშენებული ბინების ფართობი არ არის ასეთი ასე გაზრდილი და პირიქით კლება გვაქვს 13.9%-იანი კლება გვაქვს, რაც ზუსტად იმის მნიშვნელობელია რომ მიუხედავად იმისა რომ ბევრი შენობა შენდება, მათი მოცულობა ძალიან მცირეა და ეს რა თქმა უნდა ნაწილდება იმ ახალ კერძო სახლების რაოდენობაზეც. ანუ მათი რაოდენობა საკმაოდ იზრდება და კიდევ ერთხელ დიდი დიღმის ნაწილს შევეხები, სადაც ძალიან ბევრი კერძო სახლი შენდება. ანუ როგორც ასეთი ცალკე კერძო სახლებთან დაკავშირებით თქვენს კვლევაში ასეთი ესე ცალკე სექცია არ გვაქვს, ერთიანად განვიხილოთ ყველაფერს. კარგი, რაც შეეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების გასაყიდ ფასებს, ძალიან საინტერესო როგორია საშუალო მაჩვენებელი და თუ ასევე გაქვთ საინტერესო მინიმუმი და მაქსიმუმი უბნების მიხედვით. კი ბატონო, საშუალო ფასი მერყეობს $791-დან კვადრატულ მეტრზე, $791-დან $866-ამდე, აი ამ რიცხვებს შორის. აღნიშნე კიდევაც, რომ ყველაზე ძვირი არის მთაწმინდის რაიონი და ყველაზე იაფია გდანის რაიონი. მთაწმინდაში გვაქვს, აი რომ შევადაროთ საშუალო ფასს, $1012 ერთ კვადრატულ მეტრზე, საკმაოდ დიდი განსხვავება არის. და მაგალითად გდანს რომ ჩავხედოთ, ნახავთ რომ აქ $535-ია ერთ კვადრატულ მეტრზე. ფაქტობრივად ნახევარი ფასია, ასე ვთქვათ, მთაწმინდის რაიონში არსებულის. ვიდრე კომერციული უძრავი ქონების ტენდენციებზე და გასაყიდ ფასებზე გადავალ, ძალიან საინტერესო მონაცემია, როდესაც საუბრობთ საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე, ასევე გაქირავების ფასები გაქვთ მოცემული. ესე ძალიან საინტერესოა, სად არის მაქსიმალური, ბუნებრივია შესაბამისად ალბათ იქნება აქაც მთაწმინდის რაიონში გაქირავების ფასი და მინიმალური ალბათ ისევ გვექნება გლდანში. სწორად აღნიშნეთ, აბსოლუტურად სტრუქტურა შენარჩუნებულია აქაც გაქირავების მხრივაც. მთაწმინდა არის ყველაზე ძვირი, გლდანი არის ყველაზე იაფი. საშუალო ფასი მერყეობს $7-დან $7.4-ამდე, აი ამ ფასებს შორის. აქაც იგივე ტენდენცია ფიქსირდება ლარსა და დოლარს შორის, თუ შევადარებთ ფასებს, როგორც აღნიშნეთ უკვე, რომ ლარში სტაბილურდება შედარებით, ხოლო დოლარში, რა თქმა უნდა, კურსის გამო უფრო მერყევია. თუმცა აქ ერთიანი კლებადი ტრენდი არ გვაქვს გაქირავების ფასებში. აქ აღსანიშნავია მეორე კვარტალი 2017 წლის, რადგან პირველი კვარტლიდან მეორე კვარტლამდე ფიქსირდებოდა ზრდა გასაქირავებელ ფასების მიხედვით, ხოლო შემდეგ უკვე კლება დაიწყო და მინიმალური მივიღეთ 2017 წლის მეოთხე კვარტალში. რაც შეეხება კომერციულ უძრავ ქონებას, ძალიან საინტერესოა ამ თვალსაზრისით რა მიგნებები აქვს თქვენს კვლევას. კომერციულზეც შეგვიძლია იგივე ტენდენცია შევნიშნოთ, რომ ფასების კლება გვაქვს, თუმცა აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ როგორც გაქირავების შემთხვევაში ჰქონდა ესეთი ერთიანი კლება არ გვაქვს ძალიან წლის განმავლობაში, კვარტლების მიხედვით ჩავშალოთ, მე მგონი ჯობს. აქ ნახავთ, რომ გაყიდვის ფასებს თუ შევხედავთ 2017 წლის მეორე კვარტლამდე, 2016 წლის მესამე კვარტლიდან გვაქვს ზრდის ტენდენცია და პიკს ვაღწევთ ფასებში 2017 წლის მეორე კვარტალში. აი უკვე მეორე კვარტლიდან იწყება კლების ტენდენცია და რა თქმა უნდა 2017 წლის მეოთხე კვარტალში გვაქვს მინიმალური ისტორიული მინიმუმი დაფიქსირებული. ისტორიულ მინიმუმში გულისხმობ ჩვენი კვლევის არსებობის პერიოდს, 3 წლის განმავლობაში მინიმალური მონაცემი დაფიქსირდა. რა შეეხება საშუალო ფასს, ესე ძალიან საინტერესოა კომერციულ უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, გასაყიდ ფასს გულისხმობ და ასევე გაქირავების ფასი ძალიან საინტერესოა. ფასი როგორც გითხარით საშუალო მერყეობს $7-დან $7.4-ამდე კვადრატულზე. გასაყიდი ფასი უნდა ჩავხედო, იმიტომ რომ კი ბატონო, მე შეგეშველებით ამ შემთხვევაში კომერციული უძრავი ქონების საშუალო გასაყიდი ფასი ერთ კვადრატულ მეტრზე განისაზღვრა $1032-ით. ეს უკვე შემცირებულია იმ შემცირების ტენდენციას თუ გავყვებით, რომელზეც თქვენ საუბრობდით. ასევე ძალიან საინტერესოა კონკრეტულად ვისაუბროთ ქუთაისსა და ბათუმზეც, რადგან თქვენი კვლევა
ცხად ყოფს, რომ უძრავი ქონების ბაზარი გასული წლის განმავლობაში ქუთაისსა და ბათუმშიც არის გააქტიურებული. საინტერესოა, როგორ აისახა ეს ყველაფერი ფასებში. პირველ რიგში დიდი მადლობა დახმარებისთვის. ახლა გეტყვით ბათუმსა და ქუთაისზე. ჩვენს ბოლო კვლევაში შევიტანეთ როგორც ცალკე თბილისის სექცია, სადაც თბილისში გაყიდვებს განვიხილავთ, ფასებს განვიხილავთ, ასევე ბათუმი და ქუთაისი და რატომ? რადგან ამ სამი ქალაქის წილი ერთად ქმნის მთლიანად გაყიდვების რაოდენობის ნახევარს. ანუ ყველაზე დიდი მოთამაშეები არიან ბაზარზე თბილისი, ბათუმი და ქუთაისი. ამიტომაც საჭირო და საინტერესო ჩავთვალეთ, რომ ეს ქალაქებიც გაგვეშალა ჩვენს კვლევაში. ჩვენ ვნახულობთ, რომ ბათუმი საკმაოდ დიდი ძალა, ასე ვთქვათ, აჭარის რეგიონში და საკმაოდ დიდი მოთხოვნა არის, არათუ მიწოდება, არამხოლოდ მიწოდება, დიდი მოთხოვნაც არის ბინებზე, ბინების ყიდვაზე და გაქირავებაზე. აქ ვნახულობთ, რომ ბაზარიც გააქტიურებულია შესაბამისად ჩემშვილობიდან გამომდინარე ამასთან დაფუძნებით, ხოლო ქუთაისში შედარებით სტაბილური გაყიდვების რაოდენობა რჩება კვარტლიდან კვარტლამდე, თუმცა ბათუმში ზრდა გვაქვს დაფიქსირებული. ასევე აღსანიშნავია, რომ ბათუმში ფასების მიხედვით თუ ჩავშვით, ორჯერ უფრო ძვირია ბინები და გასაქირავებელი ფასი ბინების ვიდრე ქუთაისში. ძალიან საინტერესოა, ესე იგი ბათუმში 1 კვადრატული მეტრის ღირებულება საშუალო მაჩვენებელია $719 შეადგინა, მაშინ როდესაც ქუთაისში 1 კვადრატული მეტრის ღირებულება $354, როგორც თქვენ თქვით, თითქმის ორჯერ უფრო ნაკლები. ასევე ძალიან საინტერესო არის დასრულებული უძრავი ქონების როგორც რაოდენობა, ასევე ეს ყველაფერი გამოხატული ფართობში. ესეც მოხდა თქვენს კვლევაში. 104 ერთეული მშენებლობა დამთავრდა და ჯამში ქალაქს, ამ შემთხვევაში თბილისს ვსაუბრობ, 1244000 კვადრატული მეტრის უძრავი ქონება შეემატა. აქვე საუბარია იმაზე, რომ დამთავრებული მშენებლობების რაოდენობის ზრდასთან ერთად რამაც წლიურად 5% შეადგინა, მნიშვნელოვნად და შემცირებული მათი ჯამური ფართობი, რასაც დიახ თქვენ საუბრობდით. აი ძალიან საინტერესო ტენდენცია, საინტერესოა, აი რატომ მე მაგათად უძრავი ქონების ბაზრის კვლევას მუდმივად ვადევნებ თვალს, უბრალოდ არ მახსოვს ვისი ავტორობით ჩატარდა ბოლო პერიოდში, მაგრამ ზუსტად მახსოვს კვლევარები აკეთებდნენ აქცენტს იმაზე, რომ ბოლო პერიოდში მომხმარებლების მხრიდან გაზრდილია მოთხოვნა ეგრეთ წოდებულ დაბალ ბიუჯეტიან და ასე ვთქვათ უფრო მცირე მასშტაბის მქონე უძრავ ქონებაზე. სწორად ბრძანებთ. ამ მხრივ ამ საკითხს ჩვენ მიმშელეთ და ესე ტენდენციას გამოვკვეთთ, რომ ფაქტობრივად უძრავი ქონების ბაზარი ძალიან კარგი საშუალებაა და ყველამ ვიცით ფაქტობრივად თქმაც არ უნდა ინვესტიციებისთვის და ინვესტიციის ჩადებისთვის. მოსახლეობისთვის უძრავი ქონების ბაზარი არის ასე ვთქვათ გარანტია იმისა, რომ მიიღებენ მაღალსარგებელს დაბალი რისკით, რაც ძალიან მიმზიდველია და მითუმეტეს ჩვენს რეალობაში საქართველოს შესაძაც კაპიტალის ბაზარი არის განვითარებული, როდესაც ბანკებში ამხელა დაპყრობები გვექნება საპროცენტო განაკვეთების მხრივ, ფაქტობრივად მოსახლეობას, ვისაც რა თქმა უნდა ძალუს და ეკონომიური შესაძლებლობა აქვს, სურს რომ დააბანდოს ბინაში. და რა თქმა უნდა, როდესაც საცხოვრებელი ბინა არ არის, პრიორიტეტს ანიჭებ უფრო დაბალ ხარისხიან ბინას. და აქ ერთი ძალიან საინტერესო გარემოებაც უნდა დავამატოთ, ესეც ალბათ გასათვალისწინებელი იქნება უძრავი ქონებით დაინტერესებული ადამიანებისთვის, რომ გარდა იმისა, რომ არ გვაქვს განვითარებული კაპიტალის ბაზარი, გარდა იმისა, რომ სადეპოზიტო განაკვეთები ბანკებში არ არის ჩვენთვის მიმზიდველი იმისათვის, რომ სწორედ იქ დავაბანდოთ ჩვენი დანაზოგები, ამოქმედა ასევე რეგულაცია, ეროვნული ბანკის რეგულაცია, რომელიც უგრძალავს 100,000 ლარზე ქვემოთ თანხის, ასე ვთქვათ, მიღებას დეპოზიტებად შესაბამის შეპესებს. ეს იყო გამოძახილი იმ პრობლემაზე, რომელიც შეექმნა დეპოზიტარებს სხვადასხვა შეპესებთან ურთიერთობისას, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ფინანსურ კომპანიებთან ურთიერთობისას, როდესაც ძალიან ბევრმა ადამიანმა ფაქტობრივად დაკარგა საკუთარი დანაზოგი. ეს თანხები არის ახლა თავისუფალი და ეძებს შესაბამის კაპიტალდაბანდებას და ამ შემთხვევაში საუკეთესო ვარიანტია უძრავი ქონება. მიემართება ჩემს პასუხს ფაქტობრივად. კი ბატონო. ლიკა, გადაცემის ბოლოს მინდა გითხოთ, კვარტალურ მონაცემებს აქვეყნებს ISET-ი,
დასრულდა უკვე წლის პირველი კვარტალი, როდის გვექნება აი ესეთი კვლევა უძრავი ქონების ბაზართან დაკავშირებით, რომელიც წლის პირველ კვარტალს, მაგრამ ვკვირდებით, რომ ძალიან მალე იქნება და ამაზეც აუცილებლად გავავრცელებთ ინფორმაციას და თქვენამდე აუცილებლად მოვა პირველი. ძალიან საინტერესო როგორი იქნება წლის პირველი კვარტალი, თუნდაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებლებთან შედარებით, მაშინ როდესაც ასეთი ძალიან საინტერესო მონაცემები მოგვაწოდეთ. ძალიან დიდი მადლობა მიდეგეთ აი ესეთი კვლევითი ინსტიტუტის კვლევარი ლიკა გოდერძიშვილი საუბრობდა კვლევაზე, რომელიც TBC ბანკის აი ესეთი კვლევითი ინსტიტუტისა და ფორსეტის ერთობლივი პროექტია, რომლის თანახმადაც გასული წლის განმავლობაში უძრავი ქონების ბაზარზე მნიშვნელოვანი გააქტიურება შეინიშნება. დაველოდოთ აი ესეთ შემდგომ კვლევებს და საინტერესოა შენარჩუნდება თუ არა ეს ტენდენცია მომავალშიც. დიდი მადლობა, გადაცემა საქმე ხვალამდე გემშვიდობა დროებით. ახლა